شری علبه شنی بر خوابی ایسا و کانی خواست دست ریاله موال دارون سگدار خوابی هر کی تورا دوم داوی گویانه خوابی Puria, puria, sacatelo sa saulia. Audila, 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 sacatelo sa saulia. Ram ki kurev sacatelo, bulbulis kmamindam konde, shemom shdari bardis totze. Să sunot gigalopte, gigalopte. Siharulit, tavarem sarmel, sot nebebit, avasem tasem. Siharulit, avasher tangem, sam shoglopi vars, mukav tuat. Ძალიან ნერვიულობ და ძალიან ხალავ, არ დაგიმალავთ. დღითი დღე რაც გვახლოვდება დამოკიდებლობის დღე 26 და 29-ის ფინალი, მით უფრო ეს მღელვარება მატულობს და მატულობს. ეს ფლირო გარკვეულწილად ძალიან კარგია, რადგან შემართებაც მატულობს ყველაფერთან ერთად და იმედია ყველაფერი კარგად იქნება. Გვაქვს გეგმაში, ვცდილობთ ყოველ შემთხვევისთვის თუ მოესწრება რაღაც გარკვეული ძალიან ისე სადა ვიდეო ფონი კონდეს ამ ყველაფერს, რომელიც კიდევ ერთხელ იმ პატრიოტულ ტექსტთან და სიმღერას მუსიკასთან ერთად მაყურებელს უფრო მეტად გაუღვიძებს პატრიოტულ სულისკვეთებას და ამ მხრივ ამ ვიდეო ფონს თუ დავიხმარებთ, სადაც ნაჩვენები იქნება საქართველოს ღირსშესანიშნავი კუთხეები, ხედები. Da, ალბათ აი ეს გვაქვს გეგმაში და ალბათ ამას გავაკეთებთ. Რა თქმა უნდა, ეს მომწონს, მიყვარს ეს კონკურსი და რა თქმა უნდა განსაკუთრებულად ვუდგები ამ საქმეს. Ულჩემკევარი ნამდვილად ძალიან ბევრი ყავს და მართლა მოხარული ვარ ამ ხალხს რომ მოწონენ ჩემს სიმღერა. Ძალიან განსაკუთრებულად ვუმზადები, ძალიან ვღელავ რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მთელი გულით ვუმზადები და ძალიან მოხარული ვარ ეს კონკურსებზე. დიდი მადლობა რა თქმა უნდა ყველას. Da, რა ვიცი, ძალიან გახარებული ვარ გულით და რა ვიცი, წყობი ამ ყოფნის უბრალოდ ისე მომზადები. Ამ სიმღერაში სოფოსთან ერთად სცენაზე ვიქნებით მე, ამ სიმღერის ავტორი, მეუღლე, მისი ჩემი მეგობარი დავით გიგაბიძე, ასევე თეატრალური უნივერსიტეტის კვარტეტი, რომელსაც ხელმძღვანელობ მე და ჩემი აზრით ძალიან საინტერესო სახე შეიძინა სიმღერამ ამ ანუ ერთობლივი დუეტის სახით გაცილებით უფრო მასშტაბური და ისეთი საინტერესო სიმღერა გამოდით. Ამ სიმღერაზე ეს დღეებია მიდის მუშაობა. ბოლო პერიოდში გადაწყდა რომ ესეთი სახით იყოს დუეტად ეს სიმღერა. ნახოთ ფინალში რა მოხდება. სანელულო მართლა არის, იმიტომ რომ ძალიან რთული დღე გვექნება, ძალიან ბევრი ამეხდება 26-ის ფინალზე და თავისთავად ნერვიულობ. Mi se mișcă mașcuna ia, uzda ex mai sună da muar cu iute. Meotchi a teulis ori monatile, da is ori monatile, mașinve i reps, interesve i reps, final și monatile oblas. Să se cu avon nume, da show program de saru kete psim de reps, accenti cu avda kete buli muzical în haleze, cu aki de surprezi ma pune blistuis, cum se surprezi a de pirda pe გეთყვით, ჩვენი საზრით და სპონსორების აზრით, საუკეთესო სიმღერების თუმრად გვეყოლება და კიდევ ერთხელ შესრულდება ეს სიმღერები. სულ 4 ეგეთი ნომერი გვექნება და უყურეთ მზის პირდაპირ ეთერს. დიდი სანახაობა ველოდება, ძალიან მაგარი სიმღერები გაჟღერდება ოპერის სცენაზე.
და ჩვენ ერთად გამოვავლენთ საუკეთესო პატრიოტულ სიმღერას. 26 მაისს პატრიოტი 2008 გალა კონცერტი. ფინალი ოპერის სცენაზე. პატრიოტი 2008 შენი სიმღერის გამარჯვება. ზეზე. Patrinot წარმოგიდგენთ მადნეული. Ოქრო სპონსორია კვარციტი. ჯგუფი ჯეოპრომაინინგი. Patrinotis გენერალური სპონსორია PSP. ჩემი ოჯახის აფთიაქი. Patrinotis სპონსორია ოლიმპიური ვარსკვლავი. პროექტის რადიო პარტნიორია საინფორმაციო მხარდამჭერები, საზოგადოებრივი მაუწყებელი, რუსთავი 2, ალანია, პირველი სტერეო, ტექნიკური მხარდამჭერი, TBC სტუდია.